გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმაგრძობს თურქული ავიაგამანადგურებლის ჩამოგდების შემდეგ თურქეთი სირიასთან საზღვარს ამაგრებს. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა განაცხადა. მისი თქმით, ანკარა სირიის მხრიდან უსაფრთხოების ნორმების დარღვევას ვეღარაიტანს და საპასუხო ზომებს მიმართავს. თურქეთის მთავრობის მეთაური სირიის ხელისუფლებას სამხედრო მოქმედებების შეწყვეტისკენ მოუწოდებს. სირიის მტკიცებით თურქულმა F-4 ტიპის გამანადგურებელმა სირიის საჰაერო საზღვარი დაარღვია. ანკარა კი ერწმუნება, რომ საფრენი აპარატი საერთაშორისო საჰაერო სივრცეში იმყოფება. ნებისმიერი სამხედრო ელემენტი, რომელიც თურქეთს სირიის საზღვრის მხრიდან მოუახლოვდება და უსაფრთხოებისთვის სარისკო და სახიფათო იქნება, სამხედრო საფრთხეს შეფასდება და სამიზნედ აღიქმება. სირიის რეჟიმს ვაფრთხილებთ არ დაუშვა შეცდომა და ჩვენი გამბედაობა და სიძლიერე არ გამოსცადოს. ნატო სირიის მიერ თურქული სამხედრო თვითმფრინავის ჩამოგდებას მკაცრად გმობს. ამის შესახებ სამხედრო ალიანსის გენერალურმა მდივანმა ნატოს საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ ბრიფინგზე განაცხადა. ანდერს ფონ რასმუსენის თქმით, ალიანსის უსაფრთხოება განუყოფელია და ნატო თურქეთის სოლიდარობას უცხადებს. დამასკოს კი მოუწოდებს არ დაუშვას ვითარების ესკალაცია. ვიგოჩნია, რომ სირიის ეს ქმედება დაუშვებელია და მკაცრ დაგმობას იმსახურებს. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ სირიის ხელისუფლება საერთაშორისო ნორმებს, მშვიდობას, უსაფრთხოებასა და ადამიანის სიცოცხლეს უგულვებელ ყოფს. მეამბოხეებსა და სამხედროებს შორის შეტაკებებმა დამასკოში გადაინაცვლა. ამ წუთებში სირიის დედაქალაქის გარეუბნებში საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. ასადის არმია ოპოზიციონერების წინააღმდეგ მძიმე ტექნიკას, ტანკებსა და ჯავშან ტრანსპორტიორებს იყენებს. საბრძოლო მოქმედებები გრძელდება ჰომსშიც. დაბომბვის გამო მოსახლეობა ქალაქის დატოვებას ვერ ახერხებს. სამხრეთ კორეა ირანული ნავთობის იმპორტს წყვეტს. მიზეზი ევროკავშირის მიერ დაწესებული ემბარგოა. ევროპა და შეერთებული შტატები ირანის წინააღმდეგ სანქციებს ამკაცრებენ. ემბარგო 1 ივლისიდან ამოქმედება. ოფიციალური თეირანი დასავლეთს აფრთხილებს, რომ სანქციები ბირთვული პროგრამის შესახებ მოლაპარაკებების პროცესზე უარყოფითად აისახება. მასშტაბური სპეცოპერაცია არასრულწლოვანთა პროსტიტუციის წინააღმდეგ შეერთებულ შტატებში გამოძიების ფედერალური ბიუროს თანამშრომლებმა 104 სუტენიორი დააკავეს. სამართალდამცავებმა 79 ბავშვი გამოიხსნეს, რომლებიც პროსტიტუციაში იძულებით იყვნენ ჩაბმულები. არასრულწლოვნების ასაკი 13-დან 17 წლამდეა. FBI-ის მონაცემებით შეერთებულ შტატებში ყოველწლიურად 100,000 არასრულწლოვანი სუტენიორთა მახეში ხვდება.